გადამწყვეტ არჩევნებამდე დაახლოებით თვენახევარი რჩება და დღეისთვის ამ მომენტისთვის არსებულ პოლიტიკურ მოცემულობას ჩვენ განვიხილავთ პრემიერ-მინისტრთან ერთად ირაკლი კობახიძე ჩვენი სტუმარია. ბევრი კითხვა გვაქვს მასთან, რა თქმა უნდა, მთელ კამპანიასთან დაკავშირებით. უკვე შემდგომ სავარაუდო მოვლენათა განვითარებას საინტერესო ფაქტზე უნდა ვისაუბროთ და ზოგადად შევაჯამოთ წინასაარჩევნო პერიოდი. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ჩვენი სტუმარი ხართ. საუბარი დავიწყოთ აი მთავარი თემით, რაზეც თქვენ გაამახვილეთ ყურადღება. საარჩევნო კამპანია ჯერჯერობით ვითარდება აბსოლუტურად მშვიდად, მაგრამ არსებობს გარკვეული რისკები და მოსალოდნელი პროვოკაციები. რა ინფორმაცია გაქვთ? გაგვიზიარეთ, რას ელოდებით რადიკალებისგან? Ერთხელ მოგესალმებით, გილოცოთ სატელევიზიო სეზონის გახსნას, ტელემაყურებელს მოესალმები. Ну, ჩვენ დღეს საგანგებო ბრიფინგი მიუძღვენით არჩევნების თემას. Ну, ამ ეტაპზე არჩევნები წარიმართება ჯერჯერობით მშვიდ გარემოში. ასეთი ადგილანდელი ვითარება, თუმცა ნუ რისკები არსებობს და ამ რისკებზე გავამახვილებ ჩვენ ყურადღება და ამ რისკებზე საუბრი საფუძველს გვაძლევს სხვადასხვა გარემოება, მათ შორის წარსული გამოცდილება. თქვენ გახსოვთ, რომ ყოველ ჯერზე რადიკალური ოპოზიცია ცდილობდა და აღწევდა პრინციპში საარჩევნო გარემოს რადიკალიზაციას. ეს იყო ყოველთვის მათი დღის წესრიგი და აქედან გამომდინარე დღესაც არ გვაქვს განსხვავებული მოლოდინი და ნუ გამომდინარე იქიდან, რომ კიდევ უფრო დიდი ფასი აქვს ამ არჩევნებს, ვიდრე ქონდათ თუნდაც წინა არჩევნებს. მოტივაცია მათ მხარეს, რომ მოახდინონ არჩევნების რადიკალიზაცია, გარემოს რადიკალიზაცია, არის კიდევ უფრო მაღალი. ეს რისკები არსებობს, ბუნებრივია. რა ძალები შეიძლება იყვნენ ჩართულები? მაშინ გავიხსენოთ რამდენიმე ფაქტი. თქვენ მაგალითად თავად გაიხსენეთ გივით არგამაძის შემთხვევა. საზოგადოებას დარწმუნებული ვარ ახსოვს, როდესაც რუსთავი ორი საქმეზე ფარული ჩანაწერი გამოქვეყნდა, სააკაშვილი ბოევიკებს დაპირისპირებას ითხოვდა და საჭიროა ფიზიკური დაპირისპირება და გასროლაც უნდა იყოს და პარტიას ბოევიკები ჰყავსო. მაშინ ასეთი ფრაზაც თქვა სააკაშვილმა. ანუ რა ძალები არიან ჩართულები? მოდით ამაზე პირდაპირ ვისაუბროთ და ვის მოკრება განსაკუთრებული საფრთხე. ხო, ნუ რეალურად ეს არის თლიანად რადიკალური ოპოზიცია, კოლექტიური ნაცმოძრაობა, რასაც ჩვენ უწოდებთ და მათ ნებისმიერი პროვოკაცია შეიძლება ჩაიფიქრონ და მუდმივ რეჟიმში მიდის მათ ოფისებში საუბარი ასეთ პროვოკაციებზე. შესაბამისად რისკები, რა თქმა უნდა, არსებობს. Ну, ресурсის გამოწევნა ამისათვის არ გაუჭირდებათ. ჩვენ თავარია ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ამ რისკების პრევენციისთვის. ვინამდე როგორ მოდის ეს ინფორმაცია ამ საუბრების შესახებ, ესეც საინტერესოა. ოპოზიცია დასუსტებულია და ასეთ პირობებში ძალიან მარტივად გამოდის ხოლმე მათი ოფისებიდან. Ну, თავად გაწვია ამას. ხო, რეალურად მათი წიაღიდან გამოდის ეს ინფორმაცია, ეს არის ჩვენი ინფორმაციის წყარო. და კიდარხოვ ვიტყვი, რომ იმ პირობებში, როდესაც მათ არ აქვთ არჩევნების მოგების არავითარი იმედი, მათაც აქვთ კვლევის შედეგები, ისინი არიან ორიენტირებული ასეთი რაღაც პროვოკაციული გეგმების შემუშავებაზე. თუმცა კიდარხოვ ვიტყვი იმას, რაც ითქვა დღეს, სახელმწიფო დგას თავის ადგილზე და სამართალდამცავი უწყებებით განან მოწოდების სიმაღლეზე, რაც დადასტურდა მათ შორის იმ ორსამთვიანი პერიოდის განმავლობაში, როცა რადიკალური ოპოზიცია მაქსიმალურად ცდილობდა ვითარების რადიკალიზაციას და რაღაც რევოლუციური პროცესების ინიცირებას. ახლაც არის ზუსტად იგივე ვითარება. სამართალდამცავი უწყებები არიან მოწოდების სიმაღლეზე და რა თქმა უნდა, ქვეყანაში ვითარების არების საშუალებას ჩვენ ვერავის ვერ მოცემთ. თავდასხმის ყველაზე ვთქვით რეალური სამიზნე შეიძლება იყოს ბიზინა ივანიშვილი, ხო? გამოძიებაც მიმდინარეობს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში და ის ზომები კამპანიის დროს, რასაც ჩვენ ხედავთ, ალბათ სწორედ ამაზე მეტყველებს. რა თქმა უნდა, ბატონო ბიზინა ივანიშვილი არის მშვიდობის მთავარი გარანტი ამ ქვეყანაში და შესაბამისად ასეთი გეგმების მთავარი ადრესატიც შეიძლება იყოს ბუნებრივი ეს. და ასევე თქვენიცით, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში არსებობს მიმდინარე გამოძიება ასეთ თემასთან დაკავშირებით. შესაბამისად ბუნებრივია, ჩვენ გმართავს მაქსიმალური სიფრთხილე და ამას უკავშირდება ის ზომები, რომლებიც მიიღება ბიზნეს მენეჯმენტის უსაფრთხოების დასაცავად. ჩვენ ოპონენტებს ეს განსაკუთრებულად აღიზიანებს. ხო, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, ეს უსაფრთხოების ზომები უპირისპირდება რეალურად მათ მიზნებს და მათ სურვილებს. აქედან არა მარტო ღიზიანდებიან, თქვენ ხედავთ, რომ მათი ტელევიზიები აგორებენ რაღაც კამპანიებს ამ თემასთან დაკავშირებით. ეს არის რაღაც ერთგვარი ბულინგი, რომლის მიზანია, რომ შენ რაღაც გაიძულონ, რომ ეს უსაფრთხოების ზომები აღარ მიიღო. ხო, რატო? იმიტომ რომ ინტერესი მათ ეს აქვთ. მათ უნდათ, რომ მაქსიმალურად შექმნან არაუსაფრთხო გარემო, თუმცა ჩვენ ამას, რა თქმა უნდა,
ვერ დაუშვებთ ერთმათი ბულინგი და ერთმათი შანტაჟი და ერთმათი ეს პროვოკაციული სიუჟეტები ბუნებრივია ვერ გაჭრის. საფრთხე ემუქრებათ ოპოზიციონერებსაც თქვენ ეს აღნიშნეთ ამის თაობაზე ოპოზიციაში გაკეთდა მოწოდებები რომ ეშუნდა დაასახელოთ კონკრეტული გვარები მათ დაცვას შეიძლება დაენიშნოს ეს შესაბამისმა სახელმწიფო სამსახურებმა ყოველ შემთხვევაში კონკრეტიკის გარეშე ეს განცხადებები გარკვეულ მუქარადაც კი ჩაითვალა. ჯერჯერობით ჩვენ რა ინფორმაციაც გვაქვს გვარების გარეშე იყო ასეთ თემაზე საუბარი, როდესაც მათ ოფისებში განეხილება ასეთ საკითხები, ამ ეტაპამდე გვარები არ დაგონგრედებულა, რა თქმა უნდა, რა ყოფილიყო მეტი კონკრეტიკა, ჩვენ მიმართავდით სამართალდამცავ უწყებებსაც, მაგრამ ჯერჯერობით არის გვარების გარეშე საუბარი. Თუ იქნება კონკრეტიკა, რა თქმა უნდა, ჩვენ არ მოვერიდებით პირიქით, ჩვენი პასუხისმგებლობა რომ მიმართოთ ამასთან დაკავშირებით სამართალდამცავ სტრუქტურებს, როგორც პარტიამ. Ну, ჯერჯერობით ამ ეტაპზე არის გვარების დაგონგრედების გარეშე საუბარი, მაგრამ მუდმივ რეჟიმში კიდევ ერთხელ განიხილება ასეთი გეგმები. ამიტომ მაქსიმალურად ხიზლად უნდა ვიყოთ ყველა, მათ შორის სახელმწიფო, ხელისუფლება, სამართალდამცავი სტრუქტურები, მაგრამ ასევე საზოგადოებაც, ანუ ჩვენი სიფხიზლე, თითოეული მოქალაქის საზოგადოების თითოეული წევრის სიფრთხილე, სიფხიზლე არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ არავის არ მიეცეს ასეთი პროვოკაციული გეგმების ახსოვლების საშუალება. ვისაუბროთ საარჩევნო კამპანიაზეც, განცხადებებზე, რომელიც კეთდება თქვენი მხრიდან, მათ შორის საკონსტიტუციო უმრავლესობასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი მთავარი იმ ოთხი დაპირებიდან, რაც გაკეთდა საკონსტიტუციო უმრავლესობასთან მიმართებით, იყო ნაცმოძრაობის გასამართლება. თქვენი ოპონენტები ახლა ამას თარგმნიან, რომ ოცნება ოპოზიციურ პარტიებს გძალავს და შესაბამისად ამას აპირებს და სწორედ ამას აწვდიან უცხოელ პარტნიორებს. მოდით ვისაუბროთ ამ ნაწილზე, როგორ მოხდება, რა პროცესია და ასე შემდეგ. Ну, თქვენ ხედავთ, ერთმანეთს მიყოლებით ეკრძალება პარტიები უკრაინაში, მოლდოვაში, მაგრამ ამასთან დაკავშირებით არის დადებითი შეფასებები. მათ შორის ევროკავშირის მხრიდან ეს არის ჩვეულებრივი პროცესი. თუ თავისი შინაარსით პოლიტიკური პარტია არის ანტისახელმწიფოებრივი და ანტიკონსტიტუციური, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობაც კი არის ეს ჩვენი სახელმწიფო სინაში და საზოგადოების სინაში, რომ ასეთი პოლიტიკური პარტიები არ დარჩნენ პოლიტიკურ სპექტრში, პოლიტიკურ სისტემაში. და ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ ამ პასუხისმგებლობის შესაბამისად. რეალურად ჩვენ მართალია ვახერხებთ არსებითად რისკების პრევენციას, მაგრამ თქვენ ხედავთ, რომ ჯერ 9 წლის განმავლობაში ეს პოლიტიკური ძალა, რასაც ქვია ნაცმოძრაობა, კრეფსიტი, ნაცმოძრაობა არასვენებდა ამ ქვეყანას და უამრავი დანაშაული ჩაიდინეს ამ ადამიანებმა და ეს დანაშაულები ძალიან ძიმე ფასად დაუჯდა ჩვენს ქვეყანას. ეს იყო ადამიანების მკვლელობა, ხო, ადამიანების სიცოცხლეზეა საუბარი, მარტო ციხეებში. რო ავიღოთ ჩვენ სტატისტიკა, რეალურად ციხეებში საშუალო წელიწადში 100-ზე მეტ ადამიანს კლავდნენ. რასაც ქვია, ხო, რო ავიღოთ სტატისტიკა, ეს უკვე ამაზე მეტყველებს. ციხეებს გარეთ რა ხდებოდა, ესეც გახსოვთ, 100-ზე მეტი ახალგაზრდა მარტო პირდაპირ ქუჩაში ჩაცხრილეს. პირდაპირ ქუჩაში კლავდნენ ადამიანებს, ხო, აღარაფერს ამბობ ბიზნესის რეგეზე, რასაც ასევე უამრავი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა, ჯანმრთელობა შეეწირა და კეთილდღეობაზე არაფერს ვამბობ. ხო, უამრავი ასეთი რამ იყო და რაც თავარია, ნათი თავარი დანაშაული, ამ დანაშაულს, თავარ დანაშაულს შეეწირა ჩვენი ტერიტორიების 20%, რომელიც არის დროებით დაკარგული და ეს დანაშაული ჩაიდინა სწორედ ამ პოლიტიკურმა ძალამ, ამ ომს და მათ ავანტურა შეეწირა 400-ზე მეტი ადამიანი, ჯარისკაცი და სამოქალაქო პირი. 30,000 ადამიანი ეხლაც დღესაც დევნილობაში ცხოვრობს მათი დანაშაულის გამო. და მე რასაც აკეთებდნენ იგივე ადამიანები უკვე ოპოზიციის რიგებიდან, ესეც იყო მუდმივად ქვეყნის განვითარების შეფერხების მცდელობა. და ნუ გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, მათი ანტისახელმწიფოებრივი საქმიანობა აფერხებდა ქვეყნის განვითარებას. იგივე ეკონომიკური განვითარება იქნებოდა უფრო სწრაფი იმ შემთხვევაში, თუ ნაცმოძრაობა, კოლექტიური ნაცმოძრაობა არ შეაფერხებდა საერთო განვითარებას, არ შექმნიდა მუდმივ, ასე ვთქვათ, არაჯანსაღ გარემოს ჩვენს ქვეყანაში. მუდმივად არისაუბრებდა რევოლუციაზე, არ შეეცდებოდა რევოლუციების მოწყობას და ასე შემდეგ. ანუ რას საკეთებდნენ 9 წლის განმავლობაში ხელისუფლებაში, იგივე რეჟიმში მოქმედებენ დღეს რეალურად ოპოზიციაში, უბრალოდ იგივე რესურსი აღარ აქვთ, რაც ჰქონდათ 9 წლის მანძილზე. როცა აშკარად გამოკვეთილად ანტისახელმწიფოებრივ ძალასთან გვაქვს ჩვენ საქმე, რა თქმა უნდა, ჩვენი პასუხისმგებლობაა, რომ ყველა შესაბამისი სამართლებრივი ზომა მივიღოთ.
იმისათვის, რომ ეს პოლიტიკური ძალა არ დარჩეს პოლიტიკურ სისტემაში. აქ საუბარია სუფთა სამართლებრივ პროცესზე, რაც არაერთგზის დაგონგრედა. Практикули შედეგი რა შეიძლება იყოს, ეს საინტერესოა, შეიძლება აიკრძალოს პარტიამ მისი რეგისტრაცია გაუქმდეს, თუ კონკრეტულ პარტიის წევრებს აეკრძალოთ პოლიტიკაში საქმიანობა, თუ დადგეს უშუალოდ მათი პასუხისმგებლობა. Ну, ყველაფერს ითვალისწინებს ჩვენი კანონმდებლობა, კონსტიტუცია მათ შორის, კონსტიტუციური მექანიზმი არის პოლიტიკური პარტიის აკრძალვა. Და შესაბამის დეპუტატებსაც შეიძლება ჩამოერთვათ მანდატები, ამასაც თვალისწინებს საქართველოს. ეს ადამიანები შეიძლება გაერთიანდნენ სხვა პარტიაში ახალი სახელწოდებით. თუმცა ამასთან დაკავშირებით არსებობს ევროპული პრაქტიკა და ეს პრობლემას გადაჭრადია. არსებობს მემკვიდრე პარტიის ცნება და მემკვიდრე პარტიაც ისევე ექვემდებარება ევროპული პრაქტიკით აკრძალვას, როგორც ასე დედა პარტია. ან თუ ისინი შექმნიან ნაცმოძრაობის წიაღში აკრძალვის შემდეგ ახალ პარტიას, ის ექვემდებარება ზუსტად ის აკრძალვას მარტივი პროცედურის საფუძველზე უკვე, როგორც იკრძალება ძირითადი პარტია. ამიტომ აქ იურიდიული მექანიზმები არსებობს. შესაბამისად, ჩვენთვის პრინციპული ამოცანა არის ის, რომ არც ერთ პოლიტიკურ ძალას, ამ შემთხვევაში საუბარი კრებსით ნაცმოძრაობაზე, არ მიეცეს ანტისახელმწიფოებრივი საქმიანობის გაგრძელების საშუალება. ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა სახელმწიფო წინაშე და ამ ქვეყნის. თუმცა მათი მოკავშირეების მხრიდან დიდი კრიტიკის გადატანა მოუწევს ოცნებას, ხო? რა თქმა უნდა, თუ ვინმეს უნდა ამ ქვეყანაში მუდმივად არაჯანსაღი ფონის შენარჩუნება, ამ ეგრეთ წოდებული პოლარიზაციის ჩაკეტილი წრეს შენარჩუნება, მათთვის მთავარი უნდა იყოს ბუნებრივია ნაცმოძრაობის შენარჩუნება პოლიტიკურ სისტემაში, მაგრამ ეს არ არის ჩვენი ქვეყნის ინტერესებში. არაკეთილ მოსურნეებს, რა თქმა უნდა, ეს სურთ რომ ნაცმოძრაობა დარჩეს პოლიტიკურ სისტემაში, იმისათვის რომ არასოდეს არ შედგეს ამ ქვეყანაში ჯანსაღი პოლიტიკური სისტემა, ჩვენ გვაქვს განსხვავებული ინტერესი, ჩვენ სახელმწიფოს, ჩვენს ქვეყანას აქვს განსხვავებული ინტერესი, რომ ერთხელ და სამუდამოდ ჩამოყალიბდეს ჯანსაღი პოლიტიკური სისტემა, ჯანსაღი დემოკრატიული სისტემა. ჩვენ ვერ ვიმოქმედებთ, რა თქმა უნდა, იმ ადამიანების მოწოდებიდან გამომდინარე, რომლებსაც არ სურთ კარგი ამ ქვეყნისთვის, ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ ჩვენი ეროვნული ინტერესების შესაბამისად. თქვენ დაასახელეთ ნაცმოძრაობის დანაშაულებს, შეულებრივი ნაბიჯები, გადაწყვეტილებები, ეს ფაქტებია, აქ ვერავის შემოგედავებათ, მაგრამ 92 წელია ხელისუფლებაშია და მას ჰქონდა საკონსტიტუციო უმრავლესობა. აი ახლა რატომ მიხვდით ამ გადაწყვეტილებამდე? ამას აქვს მარტივი ახსნა. დღეს გვაქვს ჩვენ განსხვავებული მოცემულობა, ვიდრე ქონდა გასული 12 წლის მანძილზე. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის ის, რომ დასრულებულია სასამართლო პროცესები ჰაგასა და სტრასბურგში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ხო, რაც პირდაპირ დაკავშირებულია 2008 წლის ომის დანაშაულის გამოძიებასთან. ჩვენ რო დაგვეწყვეს პროცესი მანამდე, შეიძლება ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებს შექმნოდა პრობლემები ჰაგასა და სტრასბურგში. ახლა ეს პროცესები არის დასრულებული, აქედან გამომდინარე ეს საკითხი, ეს პრობლემა არის მოხსნილი. ეს არის მთავარი ფაქტორი. და გარდა ამისა, სხვადასხვა სირთულე ჰქონდა ჩვენ თავის დროზე, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ჰქონდა 4 წლის მანძილზე საკომისიო უმრავლესობა. ეს იყო 2016 წლიდან 2020 წლამდე, გახსოვთ რომ მაშინ იყო სხვადასხვა ტიპის სირთულე, რაც არ გვაძლევდა ჩვენ, ასე ვთქვათ, შესაბამისი ნაბიჯების გადადგმის საშუალებას. დღეს განსხვავებული ვითარება, დღეს არის გუნდი კონსოლიდირებული, დღეს არის სახელმწიფო ძლიერი, სახელმწიფო არის სუვერენული, როგორც არასდროს დასრულებულია სასამართლო პროცესები ჰაგაში, სტრასბურგში. ამ ვითარებაში გვაქვს ჩვენ სწორედ იმ ნაბიჯის გადადგმის საშუალება, რის საშუალებაც არ ქონდა წინა 12 წლის მანძილზე. კი ბატონო, ვისაუბროთ კიდევ ერთ საკითხზე, ეს არის ეკლესიის სტატუსი. სანამ შეფასებაზე გთხოვთ კომენტარს, მოდით თავიდან მოგვიყევით, რა შესთავაზა მართლმა პარტიამ საპატრიარქოს, რა განხილვები მიმდინარეობდა, თუ შეიძლება ამაზე რო გვიბაზოთ. ჩვენ ქონდა შეთავაზებული ვერსიები, არსებითად იყო ორი ვერსია. შეთავაზებული ორი ვერსიის გარშემო წარიმართა ამ შელობა. ჩვენთვის მთავარი იყო, რა თქმა უნდა, ეკლესიის მოსაზრების მოსმენა, როდესაც კონსტიტუციური ჩანაწერი უკავშირდება ეკლესიას, პირველში ეს ჩანაწერი უნდა იყოს მისაღები, რა თქმა უნდა, ეკლესიისთვის, საპატრიარქოსთვის. ვერსიები განიხილებოდა, იყო შეთავაზებული და საბოლოო ჯამში ვერსიებიდან ერთ-ერთზე შეჯერდა პოზიციები. აქაც გულდაწყვეტილია ოპოზიცია. ისინი ხედავენ, რომ ჩვენ გავთ ისეთ ნაბიჯებს, რომლებიც არის საზოგადოებისთვის მისაღები და საზოგადოებისთვის სასურველი. და როგორც კი მათ დაინახეს, რომ მარტივად შეჯერდა პოზიციები,
ხელისუფლებასა და ეკლესიას შორის, ეკლესიასა და ხელისუფლებას შორის დაიწყეს უკვე განსხვავებული მესიჯები, საუბარი ისინი სადარიან ახლა რომ მხარი დაუჭერონ იმ ცვლილებას, რომელიც უკავშირდება მართლმადიდებელ ეკლესიას, თუ მხარს დაუჭერენ, ერთი რამე შემიძლია თქვა, კეთილი ინებონდა მხარი დაუჭირონ იმ კანონპროექტთან ერთად, კონსტიტუციურ კანონპროექტთან ერთად, რომელიც უკავშირდება ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვას. ეს იქნება ტესტი მათთვის, თუ მათ სურთ იმოქმედონ იმ ინტერესების შესაბამისად, რომელიც უკავშირდება სახელმწიფოს ობიექტურ საჭიროებებს და საზოგადოების ობიექტურ საჭიროებებს, მაშინ კეთილი ინებონ და მხარი დაუჭირონ იმ კონსტიტუციურ პაკეტს, რომელზეც ჩვენ გვაქვს საუბარი. თუმცა თქვენ ხედავთ, რომ ისინი ყველანაირ ცდილობენ თავი არიდონ ამ კანონპროექტის მხარდაჭერას, დღესაც ჰქონდათ ამ შანსი, მაგრამ თავი არ მოიკოტი აქვს გამოცხადებული. რა არის მიზეზი ამ ბოიკოტის? ეს არის საინტერესო. რატომ არიდება? რეალურად მთავარი მიზეზი არის ის, რომ მათ სწორედ რომ ამ კანონპროექტისთვის ხარის დაჭერა არ სურდათ. ანუ საუბარია ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა ინტერესების დაცვის შესახებ კანონპროექტზე და ამის გამო ხელოვნურად მოიგონეს ეს ბოიკოტი, იმისათვის რომ არ შესულიყვნენ პარლამენტში და არ ქონოდათ პოზიციის დაფიქსირების საჭიროება. ასევე ერთი პარტია იყო თორსები დღეს ლომაზე წარმოდგენილი, გახარიას პარტია და იმათაც манипуляცია თავი არიდეს. რატო? იმიტომ რომ ისინი დამოუკიდებლები არ არიან, მათ ინტერესებშია იმოქმედონ საზოგადოების ინტერესების და საზოგადოების დაგვეთის შესაბამისად. მაგრამ მათ ხავთ პატრონი, რომელიც არ აძლევს ამის უფლებას. და სწორედ ამის გამოა რომ ისინი ვერ დგავენ ისეთ ნაბიჯებს, რომლებიც წინა საარჩევნო და წაადგებოდათ, ყველაფერს რო თავი დავანებოთ, შე რო დგავ ისეთ ნაბიჯს, რომელიც ეფუძნება საზოგადოების ინტერესებს და საზოგადოების დაგვირთვას, აქ ხო გაქვს რაღაც სუბიექტური ინტერესი, რომ არჩევნებში ეს ყველაფერი წაგადგება. ხო, რატო ვერ აკეთებენ ამას? იმიტომ რომ ისინი არ არიან დამოუკიდებლები და რას თავარია, ისინი ანგარიშვალდებული არიან არა ქართული ხალხის მიმართ, არამედ საკუთარი პატრონების მიმართ, რაც ძალიან სამწუხაროა. და იცით ზოგადად, როცა ისინი საუბრობენ პოლიტიკურ საკითხებზე, არასდროს არ მესიჯებშიც კი არასდროს არ ეყდობიან საზოგადოებას. არასდროს არ ამბობენ, რომ აი ხალხს ეს უნდა, საზოგადოებას ეს უნდა და ამიტომ ეს უნდა გავაკეთოთ. ყოველჯერზე ამბობენ, რომ აი კუბილიუსმა ეს თქვა, იქ რასამ ეს თქვა და ამ შემდეგ. ისინი არიან ანგარიშვალდებული მხოლოდ ამ წინაშე. და საერთოდ არ გზნობენ თავს ანგარიშვალდებულად. ანუ ამ პარტიების ლეგიტიმაციის წყარო სინამდვილეში ხალხი არ არის? არავითარი. მათ ისინი კიდევ ერთხელ გამიმერებ, ნულოვანი ანგარიშვალდებულების გზნობა და შეგრძნება აქვთ მათ საზოგადოების წინაშე. რატომ? იმიტომ რომ მათი ლეგიტიმაცია თავიდან ბოლომდე ეფუძნება მათ პატრონებს. და ეს რას უკავშირდება? თქვენ გახსოვთ, თავის დროზე 2013 წელს მაგალითად იყო საუბარი დამნაშავეების დასჯაზე. მაგრამ რეალურად ეს ადამიანები ხელოვნურად ჩაგვიტოვეს პოლიტიკურ სისტემაში, სწორედ გარე პატრონებმა. და ქედან გამომდინარე არის ის, რომ ისინი ანგარიშვალდებულად გრძნობენ თავს არა საზოგადოების წინაშე, არამედ სწორედ გარე პატრონების წინაშე, რომლებაც ხელოვნურად დაგვიტოვეს პოლიტიკურ სისტემაში კრიმინალური დანაშაულებრივი პოლიტიკური ძალა ამ კრეფსითი ნაცმაზრობის სახით. ოჯახური ღირებულებების დაცვის თემაზე მათი ბოიკოტის რეალური მიზეზი არის დავალება, შეიძლება ასე ვთქვა. თავისთავად სხვა შემთხვევაში ისინი ცალსახა დაუჭერდნენ ხარს ამ კანონპროექტს, თან ეს არის კანონპროექტი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ კეთილშობილურ ამოცანებს ემსახურება და არავითარ რისკებსაც კი არ შეიცავს. ხო, შეიძლება რაღაც თეორიულ რისკებს შეიცავდეს, შეიძლება კანონპროექტი მიზდევდეს დადებით ასკვეთ და მიზნებს, მაგრამ თან კონდეს რაღაც გვერდითი ეფექტი ან რისკები, ხო? არავითარი აქ ადამიანის უფლების შეზღუდვაზე არ არის საუბარი, ერთადერთი საუბარია პროპაგანდის არ დაშვებაზე, მეტი არაფერზე. ასე დროს, როცა მხარს არ უჭერ ასეთ კანონპროექტს, ეს ნიშნავს იმას, რომ ნული ანგარიშვალდებულება გაქვს საზოგადოების წინაშე, რომლის დაკვეთაც არის ამ ინტერესების დაცვა და ერთადერთი ანგარიშვალდებული ხარ იმ პატრონის წინაშე, რომელსაც არ სურს ასეთი კანონპროექტის მიღება ჩვენს ქვეყანაში. პროპაგანდასთან დაკავშირებით დღეს თქვენ ახსენეთ, რომ ეს არ არის მხოლოდ ღირებულების საკითხი, ეს არის გარკვეულწილად პოლიტიკური საკითხიც და ამ პოლიტიკურ დავალებას ასრულებს რადიკალური ოპოზიცია, ასე გამოდის და რას გულისხმობთ პოლიტიკურ საკითხში? ხო, ანუ რეალურად ისინი მათ აქვთ მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური დღესასრიგი ვიწრო გაგებით. არავითარი ეროვნული ინტერესები, არავითარი ხალხის საჭიროებები, ერთადერთი მათ ამზრავით ვიწრო პოლიტიკური ინტერესები და ის დაკვეთა, რომელსაც გარედან იღებენ. და ეს დაკვეთა არის რა, რომ რაღაცნაირად უნდა მოახერხონ მათ ხელისუფლების შეცვლა,
ну არჩევნები თუ ერახერხებენ და ამიტომ ჩვენ დღეს ვისაუბრეთ იმაზე რომ მათ უფრო გათვლა აქვთ არჩევნების შემდგომ პერიოდზე დაკვეთა არის ეს რატო იმიტომ რომ ამდენი ხნის განმავლობაში მათ გონდათ კონკრეტული დავალება მეორე ფრონტამდე უნდა მიეყვანათ ეს ქვეყანა ამიტომ იყო რომ ითხოვდნენ სანქციებთან მიერთებას ამიტომ ითხოვდნენ ბრძოლი მოხალისეების გაგზავნას უკრაინაში სხვა რაღაცებზე აღარ მინდა საუბარი პირდაპირ საუბრობდნენ ხო მეორე ფრონტზე ყველაფერს რომ თავი დავანებოთ არა მარტო პოლიტიკოსები ინჟინერების წარმომადგენლებიც კი და უამრავი ფაქტი არსებობს რომლებიც ამას ადასტურებს ხო არქივი არ ეშლება აქედან გამომდინარე მათ ქონდათ დაკვეთა ქონდათ დავალება ამას ვერ მიაღწიეს და ეს არის ბოლო გაბრძოლება შესაბამისად ჩვენ ვსაუბრობთ ძალიან ცალსახად რაზე რომ ეს არის გადამწყვეტი რეფერენდუმი ეს არის ბოლო გაბრძოლება მათი მხრიდან რომ რაღაცნაირად ჩართონ ქვეყანა იმ ომში რომელიც დაიწყო სამცხეროთ უკრაინაში და ჩვენთვისაც სახელმწიფოსთვის ქვეყნისთვის ეს არის გადამწყვეტი რეფერენდუმი სადაც საბოლოო ჯამში გამტკიცდება მშვიდობა ამიტომ არის საჯარო ქუძეგაცის მობილიზაცია რაც უფრო მეტი ხმა იქნება მობილიზებული ქართული ოცნების გარშემო მით უფრო მყარი იქნება მშვიდობის გარანტიები ჩვენი ქვეყნისთვის მოკლევადიან პერსპექტივაში და გრძელვადიან პერსპექტივაში. სხვადასხვა სცენარზე საუბრობენ ხოლმე ექსპერტები. არჩევნების შემდგომ დღეს გულისხმობ ცხადია, როდესაც მაგალითად ერთ-ერთ სავარაუდო სცენარს მიიჩნევენ, რომ სალომე ზურაბიშვილმა შესაძლოა არჩევნები არალეგიტიმურად ცნოს, შემდეგ მოუწოდოს პარტნიორებს და ჯაჭვური რეაქციით წავიდეს პროცესები. ხელისუფლება რა სცენარებზე ფიქრობს ამ შემთხვევაში და რა გამოსავალზე თუ კი მოხდება ისე, რომ მაგალითად საქართველოს პრეზიდენტი ითქვის, რომ არჩევნები არ არის ლეგიტიმური. Ну, ეს არ არის შესაძლო სცენარი, ასე ვთქვი, ეს არის გარანტირებული სცენარი. რეალურად აქედანვე შემიძლია გითხრათ, რომ ამას ითქვის აუცილებლად ეს ადამიანი, რომელიც სინამდვილეში არის ამ კოლექტიური ნაცმოძრაობის და მათი პატრონების ერთი პატარა ჭანჭიკი, მარიონეტი, ან მეტი ფუნქცია და მეტი დატვირთვა ამ ადამიანს არ აქვს. შესაბამისად ეს ჩემთვის არის არაშესაძლო სცენარი, არამედ ეს არის გარანტირებული. ანუ სალომე ზურაბიშვილის უკანასკნელი მისია ეს იქნება პრეზიდენტის არჩევა. რა თქმა უნდა, მას დიდი ვადა აღარ აქვს დარჩენილი პრეზიდენტის თანამდებობაზე და ნუ ბოლოს, ნუ ერთი თვე რჩება არჩევნებიდან და ეს იქნება მისი ბოლო დავალება, რომელსაც რეალურად წარმატებით ვერ შეასრულებს, იმიტომ რომ არბითარი ფასი არ აქვს. მის არც ერთ სიტყვას მას შემდეგ რაც ის თანამდებობაზე დარჩა ნაცმოძრაობის ხმების წყალობით უკვე მისი ლეგიტიმაცია არის რეალურად ნულოვანი ხო თქვენი ცით 2018 წელს როგორ იქნა არჩეული სალომე ზურაბიშვილი პრეზიდენტის თანამდებობაზე ის არჩეული იქნა პირველ ტურში მან 40%-ს ვერ აიღო ხმების იმდენად მიუღებელი იყო მისი პერსონა საზოგადოებისთვის და მეორე ტურში ის არჩეული იქნა სწორედ ნაცების არ დაბრუნების ლოზუნგით ეს ხო ლოზუნგი მაშინ მეორე ტურში ასე დროს როცა შენი ერთადერთი ლეგიტიმაციის წყარო ხდება ნაცები აქედან ჩანს რომ ლეგიტიმაცია არის ნულოვანი ანუ როცა სრულიად საპირისპირო ლოზუნგით მოხვედი პრეზიდენტის თანამდებობაზე და ლეგიტიმაციის ერთადერთ წყაროს ეძებ სწორედ შესაბამის ძალაში მეორე ძალაში აქედან ჩანს რომ მას აქვს ნულოვანი ლეგიტიმაცია არც პიროვნული ავტორიტეტი არც პოლიტიკური ლეგიტიმაცია არც არჩევნო ლეგიტიმაცია აღარ დარჩა, არაფერი აღარ დარჩა. მეექვსე წელი იწურება. აქედან გამომდინარე მის არც ერთ ნაბიჯს ფასი აღარ ექნება. ბოლო დღეების განმავლობაში ქონდა შესაძლებლობა მოგვესმინა დასავლელი ყოფილი თანამდებობის პირებისგან თუ მოქმედი ევროპარლამენტარებისგან აი ეს შესაძლო სცენარი. ისინი ამბობენ რომ თუ იქნება манипуляция, თუ ოცნება გამოიმარჯვებს და თუ გამოდის რომ ეს ზრდილობის გულისთვის არის ნათქვამი, მაშინ დასახელდა ბელორუსის სცენარი, როდესაც არ იქნა ცნობილი ლეგიტიმურად არჩევნები, ქვეყნის დასანქცირება და ასე შემდეგ. ხო, აი ეს პერსპექტივა როგორ გესახებათ თქვენ, თუ ეს გარანტირებული სცენარი რა მაშინ როგორ უნდა წარმოვიდგინოთ შემდეგ უკვე ურთიერთობის განვითარება საერთაშორისო პარტნიორებთან? Ну, პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ დღეს ჩვენი რეიტინგი არის დაახლოებით 60%. და ამ პირეს ყოველ ძალიან კარგად ისის ყველა, აბსოლუტურად ყველა მეცი ძალიან კარგად და ამის მიუხედავად დღეს ამასაც ქონდა ყურადღება გამახვილებული ჩვენს ბრიფინგზე. ისინი საუბრობენ არა იმაზე, რომ თუ ოცნება გამოიმარჯვებს არჩევნებში, ისინი საუბრობენ როცა ოცნება გააღლებს არჩენებს ეს არის მათი მესეჯი, ხო? ნუ რეალურად აქედან ჩანს, რომ წინასწარ არის დაწერილი. ზუსტად იგივე სცენარი, რაც უკვე გამოვიარეთ 2020 წელს. გახსოვთ, მაშინ რა ხდებოდა? ისვეთ მარგორ გააღალბა პივედი, როგორ გააღალბეს ენჯიმა ერთად, სხვა მონაცემები,
მაგრამ ჩაუვარდათ ეს სცენარი და ის, რაც ჩაგივარდა 4 წლით ადრე, ბუნებრივია ასევე ჩავარდნისთვის არის განწირული 4 წლის შემდეგ. ეს სცენარი შეიძლება არსებობდეს და კიდევ ვიტყვი, რომ ეს რეალურად არის ბოლო გაბრძოლება. დაქედან გამომდინარე, ყველაფერს ჩადებენ იმისათვის, რომ რაღაცნაირად ხალხის ნებისი ნაოდეგ სადონ ხელისუფლების შეცვლა, მაგრამ ამის არავითარი რესურსი არ აქვთ, რატომ? ხალხი არის ქართული ოსნების ხარეს, ხელისუფლება არის ძლიერი და მყარი როგორც არასდროს, სამართალდამცავი სტრუქტურები არის ძლიერი და მყარი როგორც არასდროს, არც ხალხი გიჭერს ხარს, სახელმწიფო ძლიერია, სამართალდამცავი ორგანოები ძლიერია, ნუ ცხადია რომ ასეთ პირობებში ვერც ხალხის ხარდაჭერა ვერ გექნება და ვერც ხალხის ხარდაჭერის გარეშე ვერ მოხდენ ვერავითარ რევოლუცია. საბოლოო ჯამში არჩევნების მოგებასაც და რევოლუციის მოწყობასაც შეიძლება ერთ-ეგევე რამე. ეს არის ხალხის თანადგომა. როცა ხალხის თანადგომა არა გაქვს და როგორ შეიძლება ხალხის თანადგომა ქონდეთ ამ პოლიტიკურ ძალებს? ნაცმოძრაობა, მისი განშტოება გვარამიას პარტია, მისი განშტოება ხაზარაძის პარტია, მისი განშტოება გახარიას პარტია, როგორ შეიძლება ამ ადამიანებს აღარ მინდა გავყვე, მათ წარსულს, მათ განცხადებებს, მათ დამოკიდებულებას ხალხის მიმართ, როგორ შეიძლება მათ ქონდეთ რაიმე თანადგომა ხალხის? მაგრამ ეს ადამიანები და ეს პარტიები ხა ამომრჩეველს ეუბნებიან, რომ ისინი არიან აბსოლუტურად დამოუკიდებელი ცენტრები, სთავაზობენ მრავალფეროვან არჩევანს, თქვენ ზღარ რეიტინგი ახსენეთ ქართული ოცნების. რა არის თქვენი ოპონენტების რეიტინგი და რამდენი პარტია ლახავს ამ ეტაპის მონაცემებით არჩევნო ბარიერს? რეალურად მე ფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში მხოლოდ ერთი ოპოზიციური ძალა გადალახავს ბარიერს. სამცხოვრად ეს არის ისე და ისე ნაცმოძრაობის ბრენდის ქვეშ წარმოდგენილი ხუთი ნომერი. რაც შეეხება სხვა პარტიებს, ანუ ორი პოლიტიკური სუბიექტია დღეს ახლოს ბარიერთან. ეს არის გვარამიას პარტია და ეს არის ხაზარაძის პარტია. თუმცა მე ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში ეს ორი პარტიაც ვერ გადალახავს ბარიერს. ანუ დღეს ახლოს არიან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მათაც გაუჭირდებათ ბარიერის გადალახვა. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დავეხმაროთ შესაბამის გადაწყვეტილების მიღებაში საზოგადოებას, უნდა გავახსენოთ ის განცხადებები და ქცევები, რაც გამოარჩევდა ამ ადამიანებს. ხო, როგორ შეიძლება, მე არ ვიცი, ახლა შეგვიძლია მარტივად ამოვიღოთ 4 ლიდერი ყავთ, ხო, ამ მასში გვარამიას პარტიაში, ხო, გვარამია, მელია, როგორია, ჯაფარიძე და ხოსტარია. სათითაოდ უბრალოდ აი შეიძლება ორ-ორი განცხადება ამოვიღოთ ამ ადამიანების და კითხვა უნდა დაისვას, როგორ შეიძლება ამ ადამიანებს ერთი ადამიანი მაინც უჭერდეს ხარს? ესეთი განცხადებები აქვთ ნაკეთები, ქმედებებს რო თავი დავანებოთ. აი განცხადებები, ორ-ორ განცხადებას ამოვიღებ: გვარამიასი, ჯაფარიძის, მელია, ხოსტარიასი და კითხვა უნდა დაისვას უბრალოდ, რომ როგორ შეიძლება ამ პოლიტიკურ სუბიექტს ერთი ხმა მაინც ჰქონდეს არჩევნებზე. ნუ რა თქმა უნდა, ეს არის პრობლემა, რომ რაღაც ხმებს იღებენ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ბარიერის გადალახვა არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი. რაც შეეხება ხაზარაძეს, რომელიც თქვენ იცით რა საქმეებში იყო გახვეული ნაცმოძრაობის ხელისუფლების ყოფნის დროს, შეგახსენებთ რა პრეტენზიები არსებობდა რბილად რომ თქვათ მაგნატის საქმეზე, ელექტრონიკის საქმეზე, კონსტანტა საქმეზე და შემდეგ. ხო, ყველას გვახსოვს ეს ყველაფერი, ღამე შუა ღამისას რა ხდებოდა უშიშროების შენობაში, როგორ ხდებოდა იქ რაღაც კრედიტების გაფორმება, თანხის წართმევა ბიზნესმენებისთვის და ასე შემდეგ. პარტიაში ყავთ ადამიანი, რომელიც საქართველოს უჩიოდა ცხინვალის დაბომბვასთან დაკავშირებით. საქართველოს უჩიოდა, წარმოიდგინეთ. ანა ნაცვლიშვილი და ანა დოლიძეს, ორი ადამიანი, რომელიც საქართველოს უჩიოდა. ანუ ხარს უჭერდა რუსეთის რეალურად სარჩელ საქართველოს წინააღმდეგ. ესეთი ადამიანები ყავთ და აქვთ რაღაცა პრეტენზია, რომ ბარიერი უნდა გადალახონ. ელისაშვილი ყავთ საკუთარ პარტიაში, ხაზარაძეს, რომელიც, რა ვიცი, კაცობის ნატომალი არ აქვს, ხო, თქვენ ვიცით მისი ქმედებები და ამ შემდეგ. ნუ დაარჩენი კომიკური სახეები აღარ მეტი ხა გვარების შემოთვლა, როგორ შეიძლება აქაც იგივე კითხვა უნდა დაისვას, როგორ შეიძლება ასეთმა ადამიანებმა თუნდაც ერთი ხმა მიიღონ? Ну, რა თქმა უნდა, ხა ყველა საზოგადოებაში ასე არის, ისე არის, როგორც არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე არ მგონია, რომ ქართულ საზოგადოებაში ასეთმა პოლიტიკურმა ძალამ შეძლოს ბარიერის გადალახვა. ნაცმოძრაობა რო ახავს ბარიერს, ნუ ეს ცალკე უბედურება, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთი რამე შეიძლება ითქვას, იგივე გერმანია, თქვენ იცით, რამხელა კულტურის ქვეყანა გერმანია. გერმანიაში რომ დარჩენილიყო ხელისუფლებაში, უბრალოდ პოლიტიკაში, ჰიტლერის პარტია
1955 წლის შემდეგ. ისინიც აიღებდნენ დაახლოებით 15-20%. ეს ყველა საზოგადოებაში ხდება, ეს არ არის რაღაც ქართული საზოგადოების განსაკუთრებული პრობლემა, მაგრამ ნუ ეს უბედურება საბოლოოდ უნდა მოაშორეს ჩვენ, როგორც გერმანელებმა მოაშორეს თავის დროს უბედურება ძალიან მარტივად და მკაცრად საკუთარ ქვეყანას, ასევე უნდა მოაშოროთ ჩვენ ეს უბედურება, კოლექტიური ნაცმოძრაობა ჩვენს ქვეყანას. იმიტომ რომ ამის გარეშე ქვეყანა უბრალოდ, აი თქვენ წარმოიდგინეთ მარტივად გერმანელებს რომ დაეტოვებინათ არაეგრძელად ნაციონალ სოციალისტები 40-იანი წლების შემდეგ. მუდმივ უბედურებაში იქნებოდა ეს ქვეყანა. და ამას საუბრობთ ზუსტად ჩვენ, არ შეიძლება ქვეყანა დავდოთ მუდმივ უბედურებაში, არ შეიძლება ასეთი ოდიოზური ადამიანები, რომლებიც ასეთი განცხადებით გამოდიან, საკუთარ ქვეყანას უჩივიან და ამის შემდეგ არ შეიძლება ასეთი ადამიანები იყვნენ პოლიტიკური სისტემის ნაწილი, უბრალოდ არ შეიძლება. გავხსენოთ, რას პასუხობენ ისინი შეხსენებას თავიანთი წარსულის ან ძიმე ფაქტების. ისინი ამბობენ, რომ ახლა ამის დრო არ არის, ახლა ქვეყანა არის გადასარჩენი და სთავაზობენ საზოგადოებას ასეთ ფორმულას, რომ ქართული ოცნება და ევროინტეგრაცია შეუთავსებელია. თუ კი მართველი გუნდი დარჩება ხელისუფლებაში, ქვეყანა ვეღარ დაუახლოვდება ევროკავშირს, ხო? აი, აქ რა პერსპექტივა გაქვთ? რეალურად რო შემოვადრიალოთ, ან ამაზე ცალკე შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ მეორე მხრივ, ან თმათ თავი მესეჯი რა არის, სადაც ღია საუბრობენ, ხო, პირდაპირ საუბრობენ, ისინი ამბობენ, რომ არის აი ნაცმოძრაობის 4 განშტოება. სულ ერთია რომელს მიცემთ ხმას, მაგრამ ამ ნაცმოძრაობის 4 განშტოებიდან ერთ-ერთს უნდა მიცეთ ხმა. და ნაცმოძრაობა, ანუ ეს მესეჯი რო გავაგრძელოთ, ნაცმოძრაობა თუ არ დაბრუნდება ხელისუფლებაში, ისე ქვეყანას ევროპული პერსპექტივა არ აქვს. საბოლოო ჯამში ამ მესეჯამდე მიდიან. ანუ უნდა დაბრუნდეს ნაცმოძრაობა იმისათვის, რომ ქვეყანას ჰქონდეს ევროპული პერსპექტივა. ამით როგორ შეიძლება საზოგადოება მოატყუო? საზოგადოება ხომ იცის, რომ სწორედ რომ ნაცმოძრაობის თეორიული დაბრუნება ნიშნავს ქვეყნის ევროპული პერსპექტივის დასრულებას. ეს არის ყველაზე ანტიევროპული პოლიტიკური ძალა. და აღარ მინდა კიდევ ერთხელ ჩამოთვალო ის დანაშაულები, ეს ანტიევროპული დანაშაულები, რომლებიც აქვს ამ პოლიტიკურ ძალას ჩადენილი და როცა ასეთ სიცრუეს აწვდიან საზოგადოებას და ცდილობენ რომ ასეთი სიცრუე მიიყიდონ ქართულ საზოგადოებას, რომელიც ძალიან გამოსტილია 55 წლის განმავლობაში ქართულმა საზოგადოებამ დააგროვა ძალიან დიდი გამოსტილება და ახლა უნდა ეს სიცრუე მიიყიდონ, რომ თუ არ დაბრუნდება ნაცმოძრაობა, ქვეყანას არ ექნება ევროპული პერსპექტივა. სწორედ იქ დამთავრდება ქვეყნის ევროპული პერსპექტივა, სადაც დაბრუნდება ნაცმოძრაობა. და ამას, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ქართული საზოგადოება არ დაუშვებს და ჩვენ დავეხმარებით ქართულ საზოგადოებას სწორი არჩევანის გაკეთებაში. თქვენი ოპონენტების შემადგენლობა უკვე თითქმის ცნობილია, ანუ საბოლოო ჯამში რომელი სახეები გავლენ არჩევნებზე. საინტერესოა, როდის იქნება ოცნებისა და გველოდება თუ არა რაიმეთების სურპრიზები ამ თვალსაზრისით? Ну, ჩვენ ვფიქრობთ, სიის პირველი ნაწილის დასახელებას უახლოეს მომავალში, შეიძლება უახლოეს ერთი კვირის განმავლობაში. რა თქმა უნდა, სიახლეები გვექნება, განახლება გვექნება გუნჩი. Ну, ყოველ ჯერზე ხდება ეს, ბუნებრივი, ეს არის პოლიტიკის ჯანსაღი შემადგენელი ნაწილი და ამ შემთხვევაშიც გვექნება განახლება. რა შეხება მთლიანად სიას, ეს მიღებული პრაქტიკა, რომ სიის წარგენა ხდება ხოლმე ზუსტად ბოლო დღეს, როცა ეს ვირტუალად არის შესაძლებელი. და ნუ ეს უწევს 26 სექტემბრისთვის. მაგრამ ნუ პირველი ნაწილი გვექნება წარდგენილი დაახლოებით ალბათ ერთი კვირის განმავლობაში. ჩვენ უკვე შევეხეთ ნაწილობრივ არჩევნების დისკრედიტაციის მცდელობას და აი ამ პროცესის ნაწილად შეიძლება მივიჩნიოთ გამჭვირვალობის კანონის სახსრულებასთან დაკავშირებული მთელი პერიპეტიები, არ დარეგისტრირება, სირცხულიასთან დაკავშირებული ისტორია, ძალიან საინტერესო кейსია და გთხოვთ, რომ აუცილებლად შეაფასოთ, როგორ განვითარდება მოვლენების 500-მდე ორგანიზაცია უკვე დარეგისტრირებულია, საინტერესოა რამდენი რჩება, იმიტომ რომ აქაც სპეკულაცია არის პროცენტებთან დაკავშირებით. Ну, იცით, რაც მოხდა სირცხვილიასთან დაკავშირებით, რეალურად სირცხვილი იყო იმ აქციების ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორი, რომელიც რაცხავდა ამ კანონს რუსულ კანონად და საბოლოო ჯამში სირცხვილიამ აღიარა ის, რომ არავითარ რუსული კანონი ეს არ არის, უფრო მეტიც, მათ აღიარეს, რომ სტიგმატიზაციის პრობლემა არ ახლავს ამ კანონს. ეს ერთი და მეორე აღიარეს, რომ არავითარ ტვირთს არ აგესრებს ორგანიზაციებს, არავითარ შეზღუდვებთან არ არის რეალურად დაკავშირებული და ამ შემდეგ. ეს აღიარა სირცხვილია თავმა ორგანიზატორმა იმ აქციების, რომლებიც იმართებოდა ამ კანონის წინააღმდეგ. მერე როგორ გაგრძელდა ეს პროცესები, ესეც ნახეთ, ხო? ანუ წავიდა ლიბერალურ ფაშისტური ბულინგი
იმ ორგანიზაციას, რომელიც თვითონ გამოირჩევა პირველ რიგში სწორედ და ლიბერალური ფაშიზმით, ეს არის ორგანიზაცია სირცხვილია და თვითონ ვერ გაუძლო იმ მეთოდს, რომელსაც აქტიურად იყენებს ხოლმე. ასე მოხდა რეალურად და დაამტკიცა, რომ არის მართლაც სირცხვილია ეს ორგანიზაცია, რომელსაც სირცხვილია ეწოდება. ძალიან დიდი სირცხვილია სინამდვილეში ეს ორგანიზაცია ჩვენი საზოგადოებისთვის და ის ორგანიზაცია, რომელიც საზოგადოების უმრავლესობისთვის იყო აქამდე სირცხვილი, დღეს სირცხვილი გახდა თავისივე პარტიული ამხანაგებისთვის, კოლექტიური ნაცმოძრაობისთვის. ეს არის რეალობა, ხო? რეალურად სირცხვილიამ დაადასტურა, რომ არც სტიგმატიზაციის პრობლემა და არც შეზღუდვების პრობლემა ამ კანონს არ ახასიათებს. გარდა ამისა, 450-ზე მეტმა ორგანიზაცია მიმართა იუსტიციის სამინისტროს რეგისტრაციის პირველადი განაცხადით, რაც არის კიდევ ერთი მტკიცებულება იმისა, რომ ეს კანონი არის აბსოლუტურად სუფთა გამართული იურიდიული თვალსაზრისით. არავით არის სტიგმატიზაცია, არავით არის შეზღუდვები და ყველა დაინახავს რას, რომ არის 450-ზე მეტი ორგანიზაცია, ისინი ჩოლებრივად გაივლიან რეგისტრაციას და ამის შედეგი ერთადერთი რა არის? იქნება ერთადერთი ვებგვერდი, სადაც შედის საქართველოს მოქალაქე და ნებისმიერი ადამიანი და იღებს ინფორმაციას ამ ორგანიზაციის დაფინანსების თაობაზე. მეტი არაფერი არ ხდება. აი ხო ყველა დაინახავს, რომ მეტი არაფერი არ მოხდება. შედიხარ ვებგვერდზე და იღებ ინფორმაციას, ვინ საიდან მოიწონს და ნაწილი დაობს საკონსტიტუციო სასამართლოში, რა მოლოდინები გაქვს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, გულისხმობ დასაშვებობის საკითხს განიხილავს ახლა სასამართლო. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა შედეგი შეიძლება დადგეს საერთო ჯამში ამ პროცესს, თუნდაც დასაშვებობა ცნოს სასამართლოს? მე ვფიქრობ, არავითარი პერსპექტივა ამ სარჩელს არც მანამდე ქონდა და ეხლა მეთუმეტეს არ აქვს. მეთუმეტეს რატო ამბობ, რომ ამას დაემატა ახლა უკვე სირცხვილიას აღიარება, ამას დაემატა 450 ორგანიზაციის მიმართვა იუსტიციის სამინისტროს ადმი. ამ ფონზე კიდევ უფრო შეუძლებელი გახდა, ბუნებრივია, ამ სარჩელის წარმატება. რეალურად ყველაფრით დამტკიცდა, რომ არც სტიგმატიზაციის პრობლემა არ არსებობს და არც შეზღუდვების პრობლემა არ არსებობს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აი როგორ შეიძლება გაასაჩირო კანონი, რომელიც ითვალისწინებს ერთ-ერთ რამეს. ხარ ორგანიზაცია, რომელიც იღებს დაფინანსებას 20%-ზე მეტით უცხოეთიდან, მიმართა იუსტიციის სამინისტროს ერთადერთი მოთხოვნით, რომ შენი ინფორმაცია დაფინანსების თაობაზე ვებგვერდზე დაიდოს. და ამაზე საუბრობენ, რომ არის რუსული კანონი, საშინელი კანონი, ორგანიზაციებს გააუქმებს და ამ შემდეგ, ხო? ნუ როგორ შეიძლება ასეთ სარჩელს კონდეს რაიმე წარმატება? ანუ სრული აბსურდია ეს ყველაფერი და შესაბამისად, ნუ მე ძალიან სკეპტიკურად ვარ განწყობილი ამ სარჩელის პერსპექტივის მიმართ. 450 ორგანიზაცია არ არის 1.5%, ეს უკვე ყველამ გავარკვიეთ. საინტერესო რამდენია და როდის გვექნება შესაძლებლობა, რომ რეალურად შეფასდეს, რამდენმა დაიჯერა ეს კამპანია, მოექცა ცრუ ნარატივის გამო? ანუ ეს ხა ძალიან მარტივი სპეკულაცია იყო. თვითონ მოსარჩელების რაოდენობა არის დაახლოებით 100 და 450-მა მიმართა იუსტიციის სამინისტროს, ხო? ანუ თუ ის არის 1%, მაშინ გამოდის, რომ მოსარჩელების რაოდენობა არის 1%-ზე ბევრად ნაკლები. ნუ ეს მარტივი სპეკულაცია ახასიათებს. ნუ კოლექტიური ნაცმოძრაობაა და თლიანად სიცრუეზეა თბილისზე აგებული, რა თქმა უნდა, ეს პოლიტიკური ძალა და ნუ შესაბამისად ამ NGO-მას და ამ პარტიებმაც ასეთი თქმული კიდევ ერთხელ გავრცელეს. რეალურად უცხოეთიდან აქ საუბარია მხოლოდ იმ არასამთავრობო ორგანიზაციებზე, რომლებიც უცხოეთიდან ფინანსდებიან. და ასეთი ორგანიზაციების რაოდენობა შეიძლება იყოს არავის მაქსიმუმ ალბათ 1000. არც კი. შესაბამისად მე სტატისტიკა არა მაქვს, მაგრამ ვარაუდობ, რომ უცხოეთიდან დაფინანსებული ორგანიზაციების 9-ზე მეტმა მიმართა რეალურად იუსტიციის სამინისტროს და შეიძლება ეს 2-3-ით იყოს, შეიძლება 80%-ით იყოს. რეალურად თქვენ იცით რა სიტუაცია არასამთავრობო სექტორში, ხო? არის ორგანიზაციების ძალიან დიდი რაოდენობა, რომლებიც იღებენ დაფინანსების, ჯამური დაფინანსების სადღაც 10%-ს, უხეშად ამბობ, სტატისტიკა მე არ ვიცი, და არის რამდენიმე ორგანიზაცია, ელიტური ორგანიზაცია, ყველაზე მდიდარი NGO-ები, რომლებიც იღებენ დაფინანსების 10%-ს, მაგრამ სინამდვილეში ეს არის თითზე ჩამოსათვლელი ორგანიზაცია. მაქსიმუმ 10 ორგანიზაცია იღებს დაფინანსების 90%-ს, ყველა დანარჩენი 500 თუ 1000 ორგანიზაცია იღებს დაფინანსების 10%-ს. ეს არის რეალური სურათი. ნუ აქ ნაგავდნენ, რომ ყველაფერი დღესავით ნათელია. ვინც სინამდვილეში ემსახურება გეთელ საქმეს, ემსახურება ისეთ საქმეს, რომელიც მიესადაგება სახელმწიფოს ინტერესებს, მას არც პრობლემა არ ქონდა, მიემართა იუსტიციის სამინისტროსთვის, მაგრამ ვისაც აქვს დასამალი,
ისინი რა თქმა უნდა არ მიმართავენ იუსტიციის სამინისტროს თანხლება მარტივი ზღვა არის. დიახ, როდესაც მდიდარი ინჯევებს ახსენებთ, წინა საარჩევნო პერიოდში განსაკუთრებით აქტუალური მაინც ეს კითხვა, სხვა პარტიებთან ერთად ან თქვენ ოპონენტებთან ერთად ისინიც წინა საარჩევნო პერიოდში და არჩევნებზე ქართულ ოცნებას შეეჯიბრებიან? არ, ისინი პირდაპირ გამოდიან კამპანიით. თქვენ მარტივად გადახედეთ მათ Facebook გვერდებს ან გადახედეთ მათ განცხადებებს. ისინი არიან პოლარიზაციის მთავარი წყარო. ერთ-ერთი მთავარი წყარო ამ ქვეყანაში და პირდაპირ აწარმოებენ კამპანიას. ანუ თან მათ შორის არიან ორგანიზაციები, რომლებსაც ჰქვიათ საარჩევნო დამკვირვებელი ორგანიზაციები. და საარჩევნო დამკვირვებლებიც კი, რომლებიც უნდა იყვნენ რაღაც უმაღლეს სტანდარტის მიუგერძოებელი ორგანიზაციები, ისინიც კი პირდაპირ გამოდიან მაპოლარიზებელი მესიჯებით და ქართული ოცნების საწინააღმდეგო მესიჯებით. ყველანაირი ზღვარი აქვს წაშლილი. Ну, რაზეა საუბარი, როცა 2022 წელს პირდაპირ სენაზე ავიდნენ და მთავრობის გადადგომა მოითხოვეს და საკუთარი მონაწილეობით ახალი მთავრობის ფორმირება. ხომ რეალურად არის ყოველგვარი ზღვარი წაშლილი ინჯევებსა და პოლიტიკას შორის, საუბარი მაქვს ამ დიდარ ინჯევებზე. Ну, ასეთ პირობებში, რა თქმა უნდა, მათ არც ერთ ნაბიჯს ფასი აღარ აქვს, ყველამ გაიგო უკვე, რაც მანამდე შეიძლება ასე მკაფიოდ გასაგები არისო, რომ სინამდვილეში ეს ინჯევები არიან კოლექტიური ნაცმოძრაობის პატარ-პატარა დანაყოფები. საინტერესოა, მაინც წავლენ თუ არა ისინი ჯარიმების არ გადახდის და ეთვით ლიკვიდაციის გზით და შექმნიან თუ არა არჩევნების წინ კიდე უფრო დამამძიმებელ სურათს, ასე ვთქვათ, რომ საერთო ფონი შექმნან არაკონკურენტული არჩევნების. აი, არჩევნების წინ მაქსიმუმი, რაც კონკრეტული ორგანიზაციის მიმართ შეიძლება მოხდეს, ეს არის ერთჯერადად 25000 ლარიანი ჯარიმის გამოწერა. ეს არის მაქსიმუმი, ანუ ვერავითარ ფონს ისინი რეალურად ვერ შექმნიან, როგორც არ უნდა მოინდომონ, ხო? ანუ მეტის დროც არ არის უბრალოდ თვენახევარი არის დაახლოებით დარჩენილი არჩევნებამდე, მაქსიმუმი რაც შეიძლება მოასწროს იუსტიციის სამინისტრომ, ეს არის კონკრეტული ორგანიზაციის მიმართ ერთჯერადი ჯარიმის გამოწერა. Ну, რა ფონი უნდა შექმნან ამ ყოლაფრით, როგორც არ უნდა სადონ ხელონურად ამ ყოლაფრის საგორება, ну, ვერავითარ ფონი ვერ შეიქმნება. გარდა ამისა, სტიგმატიზაციას რაც შეეხება, ერთ საინტერესო ფაქტია, ინჯევების ნაწილი რეგისტრირდება სხვა ქვეყანაში იმ საბაბით, რომ არ უნდათ ერქვათ უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი ორგანიზაცია. ანუ არ გინდა გერქვას უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი და პირდაპირ უცხოური ძალად რეგისტრირდები. ხო, ნუ აქედან ჩანს რამხელა ფარსია ეს ყველაფერი, ხო? მთლიანად საკუთარ სიცრუეში და ფარში არიან გახოვული, რასაც რა თქმა უნდა ქართული საზოგადოება უბრალოდ არ მიიღებს და არ იყიდის. ჩვენ ინტერვიუს ბოლოს ასე უნდა ვისაუბროთ ეკონომიკაზე, ეკონომიკურ მაჩვენებლებზე, ციფრებზე, რადგან თქვენ ყველაზე ხშირად აღნიშნავთ ხოლმე, რომ ევროკავშირში გაწევრიანების ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა არის, რომ ქვეყანა იყოს ეკონომიკურად წელში გამართული. არჩევნების ფონზე ციფრები განსაკუთრებით აქტუალურია. რას თავაზობს საზოგადოება ოცნება? უბრალოდ ოცნება საზოგადოებას. Ну, ეკონომიკური განვითარება არის ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტი, ეს შეიძლება ითქვას, რადგან იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეკონომიკაზეა დამოკიდებული მოსახლეობის ხორების დონის გაუმჯობესებაც, სხვადასხვა დარგის განვითარებას, როგორც ეს განათლება, ჯანდაცვა და ასე შემდეგ, და ასევე ეკონომიკაზეა პირდაპირ დამოკიდებული ქვეყნის საგარეო პოლიტიკური პოზიციების გამყარება. საქედან გამომდინარე, ეკონომიკური განვითარება არის მთავარი პრიორიტეტი. თქვენიცით, რომ გვაქვს ძალიან კარგი ტენდენცია 2021 წლიდან მოყოლებული, მანამდე ქონდა ეკონომიკური სირთულეები. ორი კრიზისი გამოვიარე ჩვენ 2012 წლის შემდეგ. ერთი იყო 2016 წელი განსაკუთრებით უკრაინის ომის შემდგომ თულად განვითარდა რეგიონში ეკონომიკური პროცესები და ეს პირდაპირ აისახა ჩვენს ეკონომიკაზე, მათ შორის ლარის კურსი გაუფასურდა, ეკონომიკური კრიზისული პერიოდი იყო და ამ პერიოდში რეალურად ნასოლდ იმისა, რომ სიღარიბე შემცირებული იყო, ქონდა ნეგატიური ტენდენციები, 2015, 16, 17 წლები იყო საკმაოდ რთული და ამას 2020 წელს დაემატა უკვე კოვიდი, როცა ჩვენი ქვეყნის რეალური ეკონომიკა 6.5%-ით შემცირდა და გასათრავიტარება იყო კოვიდის დროს 2020 წელს. 2021 წლის შემდეგ, აქედან მოყოლებული, მადლობა ღმერთს, ჩვენ გვაქვს ძალიან მაღალი ტემპი ეკონომიკური განვითარების, საშუალო ზრდა არის რეალურის და 9.7%-ი. პროცენტი, რაც არის პირველი მაჩვენებელი, ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ევროპაში და რეგიონში. ჩვენი თავარი ამოცანა არის ამ ტენდენციის შენარჩუნება. ამისათვის, რა თქმა უნდა, უნდა შევინარჩუნოთ ლიბერალური ეკონომიკური გარემო, რაც დღეს ძალიან კარგად არის უზრუნველყოფილი, და ამას გარდა ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ახალ-ახალი კონკრეტული ინიციატივები შეთავაზოთ საზოგადოებას, რაც ჩვენი პროგრამის შემადგენელი ნაწილიც
იქნება სხვადასხვა სფეროში ინვესტიციების მოზიდვა, ენერგეტიკა, საინფორმაციო ტექნოლოგიების განვითარება და შემდეგ სხვადასხვა ინფრასტრუქტურის შემდგომი განვითარება, ჩვენი დაკავშირებადობის ფუნქციის განვითარება, კიდევ უფრო მეტად გაძლიერება, ყველა მიმართულებით გვექნება კონკრეტული პროგრამული, ასე ვთქვათ, წინადადებები შეთავაზებული საზოგადოების. ჩვენი ამოცანაა, რომ ის ტემპი, რაც გვაქვს აღებული, საშუალოს და კიდევ ხო გამიმერებ გვაქვს 9.7%, ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ევროპაში. ჩვენი ამოცანაა, რომ ეს ტემპი შევინარჩუნოთ მაქსიმალურად და შესაბამისად ჩვენ გვაქვს ყველანაირი პერსპექტივა იმისათვის, რომ საშუალოდივან პერსპექტივაში ქვეყანა სრულიად სხვა საფეხურზე ავწიოთ. და საულტო ფონდის დღევანდელი პროგნოზიც არის ძალიან კარგი. საულტო ფონდის პროგნოზის მიხედვით ჩვენ გვექნება სწრაფი ეკონომიკური ზრდა დღეს დღეს ეს პროგნოზი 2029 წლის ჩათვლით და 2029 წლისთვის და უკვე 2028 წლისთვისაც საქართველო უკვე გადაინაცვლებს მაღალშემოსავლიანი ქვეყნების რიგში. ასეთი ტემპით ეკონომიკური ზრდა თუ გაგრძელდა და ყველა საფუძველი გვაქვს ამისათვის. წელსაც გვაქვს ძალიან მაღალი ტემპი ეკონომიკური ზრდის, საშუალოს და ამ შემთხვევაში არის 9.7%, ეს არის პირველი 7 თვის მონაცემები და ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე შევძლებთ ასეთი მაჩვენებლის შენარჩუნებას და შემდეგი წლებიც უნდა იყოს ასეთი. კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ გვაქვს კარგი პოლიტიკური ჩარჩო, ეკონომიკური პოლიტიკური ჩარჩო ამისათვის და დანარჩენი არის კონკრეტული ინიციატივების საქმე და ამ ინიციატივების დიდი ნაწილი კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ ჩვენს პროგრამაშიც იქნება ასახული. ეს მონაცემები მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი თქვენი ოპონენტები განსაკუთრებით ბოლო პერიოდში მუდმივად გსაყვედურობენ, რომ არაფერს პოზიტიურს არ პირდებით მოსახლეობას, ერთი რომ აშინებთ შესაძლო ომით და პლუს პირდებით ნაცნობზეობის გასამართლებას. ხო, აი ესეთ ცდილობენ, ასე ვთქვათ, ასე შეფუთონ ის გზავნილები, რომელიც აქვს მართველ გუნდს. აი აქ თქვენი პასუხი რა იქნება? Ну ჩვენ დღეს ეს რიგს თუ დაგვერდება საზოგადოება და ინახავს, რომ მუდმივად ჩვენს დღეს ეს რიგში არის მომავალთან დაკავშირებული, ასე ვთქვათ, შეთავაზებები. როდესაც იმართება მაგალითად სამთავრობოს ხდომა, პრაქტიკულად ყველა სამთავრობოს ხდომაზე შეხერდება ხოლმე ახალი ინიციატივები, რომლებიც უკავშირდება სამომავლო განვითარებას, მათ შორის ეკონომიკურ განვითარებას. თუმცა გადაერთხოლ ვიტყვი, რომ ამ ყველაფერს თავს მოუყრით ჩვენ საარჩევნო პროგრამაში, რომლის პრეზენტაცია გვექნება 1 ოქტომბერს და იქ დეტალურად წარუდგენთ საზოგადოებას მთელი მგეგმას, რაც დაკავშირებულია ქვეყნის განვითარებასთან შემდეგი 4 წლის განმავლობაში. თუმცა რაც შეეხება ნაცნობზეობის გასამართლებას, კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ რა თქმა უნდა პოლიტიკური სისტემის გაჯანსაღება არის პრიორიტეტი. რატომ? იმიტომ რომ როგორი კარგი ეკონომიკური პოლიტიკაც არ უნდა გქონდეს, როგორი ზრდაც არ უნდა გქონდეს ეკონომიკურად ამ შემდეგ, თუ პოლიტიკური პრობლემა არ მოგვარდა, ნებისმიერ მომენტში შეიძლება ეგზისტენციური საფრთხის წინაშე დადგეს ქვეყანა. არ შეიძლება მუდმივად, რაც პატრონმა ბიზინამენშულმა თქვა ერთ-ერთ შეკრებაზე, არ შეიძლება მუდმივად ვიაროთ ჩვენ დანაღმულ ველზე. არ შეიძლება, უბრალოდ და დღემდე გვაქვს ასეთი ვითარება. ამიტომ პოლიტიკური სისტემის გაჯანსაღება, რისაც აუცილებელია კოლექტიური ნაცნობზეობის ანტიკონსტიტუციურად გამოცხადება, არის აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ ეკონომიკა განვითარდეს, მოსახლეობის სოციალური მდგომარეობა გაუმჯობესდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში მუდმივი დაბრკოლებები გვექნება ჩვენ განვითარების გზაზე. ამიტომ ეკონომიკა და ნაცნობზეობის აღწევა პირდაპირ არის ერთმანეთთან დაკავშირებული. ეს მომავალზე ორიენტირებული ინიციატივაა, როგორც ხობით და არა წარსულს. დიდი მადლობა ინტერვიუსთვის. ირაკლი კობახიძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა საინტერესო საუბრისთვის.